დილა მშვიდობისა საქართველოსა დაგიბრუნდით და შეგახსენებთ, რომ დღეს ვისაუბროთ ქალის ჩაცმულობაზე 50 პლუს ასაკში. გადავხედოთ ამ ასაკობრივი კარადის გარდერობს და შემოგთავაზოთ ექსპერიმენტს, რომლის გმირი იქნება დღეს ჩვენი თანამშრომელი, კონკრეტულად დასუფთავის სამსახურის წარმომადგენელი მაია მაღალზარძე. დღეს საკუთარი ხედვით და კოლექციის დახმარებით მას დიზაინერი აკა ნანიტაშვილი შემოსავს. Да, а себе ჩვენთან ერთად არის მოდელი ნათია შელეგია, ის გვეტყვის მოგვიანოთ, როგორ ნიშნავს ამ ყველაფერს, განსაკუთრებით კი, აი, ფაქტის სახეზეა. მოკლე ქვედაბოლოებს და ხანდახან თამამ დეკოლტეებსაც კი, რასთავერია ძალიან ლამაზ. თუმცა მანამდე მინდა რომ ვთხოვო დიზაინერ აკა ნანიტაშვილს და ქაბუტონ მაიას რომ გადმოინაცვლოთ აი ამ კუთხესთან და მოდით დრომ რომ არ დამკარგოთ. Ერთად შევარჩიოთ ის ეგრეთ წოდებული ლუკი, რომლისთვისაც წარდგება ქალბატონი მაია სულ ცოტა ხანში ჩვენს წინაშე, თუმცა მანამდე მოდით გავიცნოთ ისე როგორც არის დღეს წარმოდგენილი. დილა მშვიდობის, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩემგანაც მინდა დავამატო, მარიამი დამეთანხმება, რომ ძალიან ხშირად ქალბატონ მაია იქცევთ თქვენს ჩვენს ყურადღებას მუდამ მოწესრიგებული ბრძანდებით და თქვენი გარდერობი არის სულ სხვადასხვანაირი. აი რას ნიშნავს თქვენთვის რომ ყოველთვის იყოთ ასეთი მოხდენილი სამსახურში? ჩემთვის მნიშვნელოვანია ვიყო მოწესრიგებულად სამსახურში გარეთ. ალბათ ჩემთვის პირველ რიგში. უბრალოდ ვიზუალურადაც მნიშვნელოვანია ქალისთვის, რა თქმა უნდა, როცა ქალბატონი ბრძანდები. მე ესე ვფიქრობ, აი. თქვენ პროფესიით ბრძანდები დიზაინერი, ხო? დიახ, ხო? მაგრამ აი წლებთან ერთად, ხო, შეიცვალა თუ არა თქვენი ხედვა და აი იმ სტილამდე რასაც ახლა ხედავთ, აი როგორ მიხვედით ის როგორ? აა თავისთავად შეიცვალა რა თქმა უნდა, ხა თავისთავად ესია. არ ვიცი. საინტერესოა დიზაინერ აკა ნანიტაშვილის აზრი, აქვს თუ არა ასაკს ამ შემთხვევაში მნიშვნელობა და რას ურჩევს ზოგადად ქალებს და შემდეგ ძალიან ჩქარა მინდა რომ გადავინაცვლოთ უკვე კონკრეტულ რჩევებს და შემოსეთ ქალბატონი მაია და შემდეგ დაგვიბრუნდება სახეცვლილი. სიამოვნებით. რა თქმა უნდა, ასაკს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ყველა ასაკს აქვს თავისი ხიბლი. მე ესე მგონია, რომ აი მე თვითონაც ხა უკვე წლებ მომატა და ჩემ თავზე ვგრძნობ უკვე ამას, რომ პირიქით უფრო საინტერესო ხდება, უფრო თავდაჯერებული ხდები, უფრო პოულობ შენ სტილს და მგონია, რომ ასაკში ბევრად უფრო საინტერესოა. კარგად ჩაცმა და კარგად გამოვიყურება და ესაა. ქალბატონო მაია, თქვენ როგორ ხედავთ თქვენ თავს ყველაზე მეტად? რა მოგწონთ ამ კოლექციიდან და რა შემოგთავაზებს აკა? და სასტრაფოდ გარდერობს. არა, მომწონს, რა თქმა უნდა, თეთრი ფერი, შავი ტონი, მაგალითად ეს კაბა ძალიან ლამაზია. მე მგონი ბრძანდებით კაბებს მოყვარული როგორც. კი, ძალიან ლამაზია. ქალბატონო მაია, მეც კითხავთ, აი თქვენს გარდერობში როგორი სტილი სამოსიჭარბობს და რა ფერებს ანიჭებთ ხოლმე ზოგადად უპირატესობას? Ну, ეხა სამსახურში უფრო თავისუფლად მიჩვენია სიარული პრაქტიკულადაც სპორტულ სტილში. თუმცა მაინც ძალიან ლამაზად გამოიყურებით ყოველთვის. თავისუფალი სტილი შეიძლება იყოს ძალიან სწორად შერჩეული და მოდურად და ტრენდულად. როგორ ახერხებს ამ ყველაფერს? ის მიხედვით როგორ ვიცით, შეძლების და გარად ალბათ. აჰა, გასხობული ყოველთვის. ამ სოფში აკა მეგობრები განაცხადო მიიღო. სიმართლე გითხრათ, ეს წარმოპირველად შევხვდი, ამიტომ ცოტა მაინც გამიჭირდა და შეძლების და გარად. აი თუნდაც რა ვიცი, ეს მგონია რომ ძალიან საინტერესო ხავერტანი მაინც საინტერესოა და აჰა. Ну, მე ფიქრობ, რომ სამივე მოგიხდებათ. იმიტომ რომ ესეთია სამივე შეიძლება, რომ რაღაცეების დაუფაროთ, რაღაც ესეც მგონია რომ შვენივრად ჩატანი შეიძლება. რა სიტყვა საზოგადოებაც? თეთრი რა ხან ახსენებთ, მგონია რომ ძალიან მოგეხდებათ. სინჯოთ ეს. კი ბატონო, მაშინ გელოდებით, სულ ცოტა ხანში გადავწანდით მერვე ოთახში შეგახსენებთ, რომ თქვენთვის ასეთი ნაცნობია და ჩვენ ვინაცვლით ქალბატონ. ნათიასთან, ნათია, მინდოდა რომ შენს ფეხზე მოსალმებოდი, რადგან ასეთი ვიზუალის დამალვა უბრალოდ დანაშაულია პირდაპირ თქვენ. წარმოჩენაც კი და ნახო ერთი დიდი სიამოვნებაა. გადასარევად გამოიყურები და ნუ ასაკს რა თქმა უნდა ხას არ უსწრებ, მაგრამ ეს ის სხვა შემთხვევაში არ აქვს ასაკს მნიშვნელობა, აი არც ჩაცმაში, არც ცხოვრების სტილში და ასეთ შემდეგ. როგორია თქვენი ჩაცმის სტილი, რას ანიჭებთ უპირატესობას? ალბათ ეს არის თქვენი მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო. რა ჭარბობს თქვენს გარდერობში? იცით რა ხა დიდათ, რა ვიცი, ესე არ შემიცვლია ვთქვა ასაკთან დამოკიდებულებაში შემიცვლია მაგათ ხა. მე ნაკობაც ესე ვთქვა, პატარობიდან და ახლა გზაშვეობნებით ზუსტად რა არ შეცვლილა უბრალოდ, აი იგივეა
უბრალოდ ისეთ ასაკის მატებასთან ერთად, აი ვთქვათ, ისეთი მოკლე აღარ მაწვია, როგორც მეც ვთქვათ 20-30 წლის ასაკში. რამ გამოიწვია ეს, რადგან ფორმა არ მომწონს, ხო, რაღაცა იცი, უფრო აი ხა შეიძლება აღნაგობა იგივე დაგჭეს, მაგრამ ხა სახეზე მაინც ასაკი ესე თუ ისე მაინც ყველას გვეტყობა, ხო? ესევე აი ამოვიღეთ ჩემი გარდერობიდან აი სკინი ეგრეთ წოდებული ჯინსი და შარვალი, ხო, იმიტომ რომ რაღაცა ვთვლი რომ ხა რა 20 წლის გოგონას უხდება, ხა უკვე 50-ს გადაცილებ ხალბატონს. მოდით თქვა, იხდება ფანტასტიკურად და ამ სხეულის ფორმებს ძალიან უხდება და იხნენ, მაგრამ აი მაინც ესე ის აქცენტთან ერთად მაინც არ შეგეფერება. არ, ხო, ესე და ისე ჩემ გარდერობში ხა რო გითხათ, რომ ძალიან შევცვალე სტილი არა. Ну, просто классикур, casual самосвани чеп упиратесоба, сфереები ძალიან მიყვარს მწვანე, აი ჩემი ფერია. თვალისფერიც ძალიან მიყვარს და ესე ფერებს ესე ყველაფერს ხმარობ, თითქმის არ ვარჩევ ესე. მე ვთვლი რომ ადამიანმა ყველაფერი უნდა მოიხდინოს. ესეთი გამორჩეულად აი ეს ფერი არ მიხდება, რომ იყვენ, რა ვიცი. ფერების ახმა იცვლება ასაკთან ერთად და ამის დამადასტურებელი კულევებიც არსებობს თურმე. და ხშირად ვეხები ჩვენს გადაცემებში, შენთან როგორ მოხდა ეს ფერების გრადაცია, მწვანე ახსენე, რომელიც ყოველთვის დომინანტად რჩება, მაგრამ რა შეეხება სხვა ფერებს, აი როგორ შეიცვალა ეს ახმა ფერების მიმართ? იცი რა, ისე არ შეცვლილა. ფერადი ტანსაცმელი ყოველთვის ძალიან მიყვარდა და ეხაც ძალიან მიყვარს და რა ვიცი, არადროს ხა მუქ ფერებს, ეხა კი მათ შეშედარებით უფრო შავი, მაგრამ შავიც რა თქმა უნდა ძალიან მიყვარს, ნაცრისფერი და ნუ ვთქვი, რომ ყველა ფერის სამოსი ვიყიდო და გამოვიყენო და მოვირგო. როგორია დიზაინერის შეხოსკენ ფეხსაცმელს აუცილებლად უნდა კითხოთ, მაღალ ქუსლიან ფეხსაცმელს რამდენ ხშირად ირგებს და რამდენ ჭარბად. იცით, ძალიან მიყვარს მაღალი ქუსლი, ძალიან და თითქმის ყოველდღიურად მაწვია და საერთოდ აი ძალიან ნარ მიყვარს ესეთი შეკითხვა, აი მე აი როგორ გაცვიას უქუსლი არ გეზარება, ხო აი რა არის? და შენი სიმაღლის პატრონს რა გინდა ქუსლი? მოდით ახლა შევთავაზოთ, რომ ძალიან ძლიერი არ არის. ხა შეიძლება არ გაცვია რაღაცა 10 სანტიმეტრი ან ის ქუსლი არ ჩაიცვა და ჩაიცვა ცოტა ესეთი, ხო, შენი სიმაღლე, ხო, მართალია, ხო, რა გინდა, რა გინდა შენ ქუსლი? აბსოლუტურად სიმაღლე რა შუაშია, რაღაცა უფრო ქალურობა და რა ვიცი, მე ძალიან ქაოსი. აი ახლა შევხოს, ალბათ ხანაირად წარადგენს უკვე ქუსლი. კი, აუცილებელია ქალის გარდერობში, მე ვფიქრობ, რომ ხშირად შეიძლება პირიქით გამოვიყენოთ ყოველდღიურადაც, რატომაც არა, იმიტომ რომ საერთოდ სხვანაირ ქალურობას ძენს ქუსლიანი ფეხსაცმელი ქალს. რა შეიძლება ფორმებს სტილს, ანუ მაინც რა იქნება შენი კონკრეტული რჩევები, რადგან უკვე შევთავაზეთ, რომ აქ სტერეოტიპები რა თქმა უნდა არ არსებობს, მაგრამ მაინც რითი გავაფეროდოთ, ან თუ გვირჩევ რაღაც კონკრეტული აქსესუარების დატვირთვას? მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ქალმა უნდა გაითვალისწინოს თავის ასაკი და პირადად მე ძალიან არ მიყვარს შეუსაბამო ჩაცმულობა. რას ეძახი შეუსაბამო? Ну, აი როგორც თინეიჯერი ხარ, უნდა გამოიყურებოდეს 50 წლისთან, მე ასე მგონია. არა, იცი რა, გააჩნია საათ, კი, ბატონო, სასერნოც რომ მივდივარ, შეიძლება, მაგრამ აი რაღაცა წვეულებაზე რო ვარ. აი რა არის მიუღებელი, აი როგორ ასაკში მნიშვნელოვანია, რომ შემინაშთრუნოთ. ხო, აი რაღაცა ეს ელეგანტურობა მაინც ასაკთან ერთად მოდის. კი, ხა შეიძლება პატარა ასაკშიც ეს ქონდეს სტილი, თქვაც, მაგრამ სტატუსის შესაბამისი? ასე დავარქოთ არა ასაკი. კი, თუმცა ხა ჩვეულებრივ ყოველდღიურად შეიძლება, რომ ყველაფერი ჩავიცოთ, კი ბატონო. ვერ დავეთანხმები ნათიას, რომ სკინი ხა გარწმულებული ვარ. ნათია უნდა ადგე აუცილებლად და დემონსტრირება მოახდინო იმის, როგორი სკინი ხა თავიდან წარმოუდგენელია, რომ არ მოხდეს. თუმცა ხა შეიძლება სკინიც, თქვაც, ცოტა კლასიკური ბიჭაკთან რაღაც ისე გავაკეთოთ, რომ სულაც არ იყოს ამოვარდნილი. აკა, რა უნდა იყოს აუცილებლად 50 პლუსი ქალბატონის გარდერობში? იცი საბაზისი. არ მგონია, რომ ძალიან გამოირჩეოდეს აი ეს 50 წლის პლუს 50, იმიტომ რომ როგორც წესი ხა შავი, თქვათ, კაბა, თუნდაც წითელი პიჯაკი, ჯინსი, ეს ჩაოლებრივ საბაზისო არის. ესე თქვათ, შავი პატარა კაბა გრძელდება თუ არა შენი აზრით? არა, გააჩნია, ხა მე ძალიან მომწონს, თუნდაც მოხზევით, რატომაც არა, მაგრამ ყველაფერს უნდა სწორად გამოყენება, ესე ვფიქრობ მე. და ამასობაში შემოაბიჯებს ჩვენ სტუდიაში ქალბატონი მაია. მე მე აღსაბამებელი ვარ. აბა და სტუდიას ვუთმობთ ქალბატონ მაია მაღალთაძეს. მე მგონია რომ ფანტასტიკურად ცოტა ხანი გთხოვთ რომ დაიკავოთ ესეთი ჩვენი ადგილი. რომ შეაფასოთ აი სტილი რაც მოირგეთ ახლა. როგორ გზნობ თავს? არა, ჩემთვის ახლა ზოგადად უხერხულია, ეს ნაკლებად დავდივარ.
უბრალოდ ძალიან ლამაზი არის. სადღესასწაულოც არის, ხო? ლამაზი. კი, არა, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ, ხა სამსახურში შეიძლება ვერ იაროთ, ესე მე მესმის კარგად, მაგრამ ანუ მოდით ამ კაპიტან მაიას მაგალითზე რჩევები ქალბატონებს, ხო? დაბზანდით, შეკილიათ დაიწყო თქვენი ადგილი. ანუ აქ ვხედავთ მულს ქვემოთ, ქვედა ბოლოს გაშლის და ძალიან გიხდება, ბატონო. ცოტა ოვერსაიზ პულოვერს ასე თქვა, ხო, რომელიც კარგი გადაწყვეტილებაა. ფიქრობ რა ახლა რა თქვა ქალბატონმა მაიამ, უნდა პირიქით, აი მოსინჯოს ახალი სტილი, თუნდაც აი ახლა რაღაცა სიახლე შევატყვებეთ, რომ სიამოვნებით მინდა რომ ეს ლუკი გადმოგცეთ საჩუქრად თქვენ. არა, აუცილებლად, მინდა რომ აი მოირგოთ და ატაროთ. ქალბატონმა, მე მგონი რამდენიმე წუთი გვაქვს, ნათია შენც და მინდა რომ ქალებმა გადავინაცლოთ აი აქ ამ კითხვასთან და ისე თუ ვერ გამოვიცრით, ისე მაინც მოვირგოთ. აი ნახეთ როგორ ფლის შესაძლოა. სამივე შეიძლება რომ სამივე შეიძლება ნათია ქალბატონმა. მაგრამ მე მგონი დაგასტრეს ქალბატონმა. ნათია, მულამაზესი. შენც საერთოდ აკას მოდელები მე ძალიან მომწონს და ძალიან გაქვს ხო მსგავსი კაბა ბევრი თან. წარმოვიდგენია, ეხა ნათია უკვე ეს უკვე წარმოიდგინენ, ხო, უბრალოდ საეთეროდ. აჰა. აბა ვნახოთ ჯერ ეს. აჰა. აჰა. ნამდვილად ხდება. ნათიამ სულ ცოტა ხნის წინ. ისევ გაიარა პოდიუმზე და მისასალმებელია, ხომ არ აპირებ რომ ისეთი პერმანენტული. რა ვიცი, რატომაც არა, იმიტომ რომ რაღაცა ტენდენციურად წამოვიდა რომ ამ ძველი თაობის მოდელებს აბრუნებენ პოდიუმზე, გადაღებებზე და რა ვიცი, რატომაც არა. და მათ შორის არ მხოლოდ მოდელის პარამეტრებს ქონე ქალებს, ამიტომ ქალბატონო მაია, თქვენს გაქვს შანსი, მომზადეთ ჩვენთან, მინდა რომ ეს რაღაცა თუნდაც ესე მომებით, მაინტერესებს თქვენი არაჩვეულებრივი თვალის ფერზე, ხო შეიძლება გავთ თქვენი თვალის ფერი ერთმანეთს წორივით წანეგავთ. კი, მგონია რომ ძალიან მოუხდება ეს ის ფერი, ხო, კბეც. ეს ძალამაზია. და მაინც ესე სტანდარტული შეკითხვები, ქერა თუ შაგროვანი ქალბატონებისთვის, აი ფერთა გამა როგორ გამოირჩევა? იცი რა, ესეც ვფიქრობ, რომ ინდივიდუალურია, იმიტომ რომ ყველა არ აქვს მნიშვნელობა არანაირად. ყველა მაინც რაღაცნაირად თავის ფერს ირგებს. მე მგონია, რომ უფრო კარგად ხდება ქალი თვითონ რა უხდება და რა არა. ხა, ჩემთვის მაგალითად იმ წუთში დავინახავ თუ არა, ვიცი, მაგრამ ყველასთვის მე მგონი რაღაცა უკვე არჩეული ფერი წლებთან ერთად ხდება საყვარელი. და აი როგორ უნდა მოვიხდინოთ ეს ფერები? რა არის მნიშვნელოვანი? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ საერთოდ ექსპერიმენტები ყველა ასაკში არის ძალიან კარგი და მივესალმები და რაღაც თუნდაც რო ვერ წარმოგიდგენია ეს ფერი ამასთან მიდის, უნდა ცოტა თამამები ვიყოთ და თავისთავად მოვა ეს. და ფერთა გამაც მრავალფეროვანი უნდა იყოს. აუცილებლად არ ნიშნავს ეს, რომ ასაკში ვარ და აი მაგალითად ჩემშულებს დაუსვავს კითხვა და მეცნება ხოლმე ამაზე. დავაკვირდიო ბებოებს, რატომღაც სულაცად კოპლებიანი კავები. მე დავაკვირდი მართლავასიაზე. ნუ აი ძალიან მინდა რომ შეიცვალოს. პრინციპში არის უკვე შეცვლილი საქართველოსში და ასაკთან ერთად ძალიან ბევრი ელეგანტური ქალი ყავს ჩაცმული განსაკუთრებულად. კი, და ძალიან მაგარი. იცი რა დავამატებდი რომ რა ვიცი, მე არ მომწონს ეხა ეს ტრენდული ეს სუჭაღარათ მეფს რომ რა ვიცი, იტოვებენ და არის. ხო, რა ვიცი, აი მოგწონს შენ? მე არ მომწონს. კი. არა, ხო, რა ვიცი, მაგრამ მინდა მობლილი უნდა იყოს სახის. ხო, რა ვიცი, მოულევს თავის სტილებას ტოვებს და რა ვიცი, ასაცაც ძალიან მაგარი. ხო, მართალია, მობლილია ეს ხეთა. ხო, ეს ჭაღარა დაიტოვა. ინდივიდუალიზმს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ყველა თავად იხდება. რა თქმა უნდა, ეს ცალკე განსხვავებულია, თუმცა ფიქრობ, რომ აი ეს ავთენტურობა არის ყოველთვის ძალიან მისასალმებელი და ვისაც როგორ აი ეკომფორტულება თავის თავი და როგორიც როგორი ანარეკლიც მოწონს სარკეში. ხო, აღარა ქერა შაგრომანი, წონაში მომატებული თუ დაკლებული ეს ჩვენი არჩევანია და უფრო კარგად ხდება ყველა ქალი უკვე და თავდაჯერებული ხდება მეტად და ადვილია უფრო. კი, თამამად მინდა გავიაროთ პოდიუმზე და სტუდია და პოდიუმი დავუთმოთ ჩვენს მომღერლებს, მარიამ შემოგვიერთი და ბოლოს ხდება ეს, ბოლოს რო გამოდიან პოდიუმზე, მინდა რომ ეს გავიარო წარმატებულ მოდელებთან ერთად და ეს პირდაპირ მინდა რომ დავშვიდობოთ ავტექსის და დიზაინერს ნათია, მოგძანდით და წავედით პოდიუმზე. ნათია, ცოტა მასტერკლასი შენგან არ გვაწყენს. წავიდეთ, წავიდეთ. აბაბდროები, დროები. რეკლამის დროა, ჩვენს ეთერში სულ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.